ისევ ავაცილე. ერთხელაც იქნება რომელიმეს აუცილებლად დავიჭერ. აი ნახავ. ვერ ხვდები ამათ რას გადაეკიდე. ჩემთან ერთად რომ ხარ თავს უკეთესად ვუგრძნობ ხოლმე. შეხედე, პატარა ლომი. ეს ლომი არ არის. აბა მიდი ნახე რა არის. ლომი არა ის კიდე. ბანჯგვლიანი ჩიტია. გეუბნები ლომს გავს. არ არის ლომი, რას ჩაიხვიე? მოიცა ახლოდან ვნახავ. დიდი ბოდიში. კარგი, ვნახოთ აბა ვინ ხარ. ლომი ყოფილა! დროზე, პუმბა, თავს უშველე. მოიცა, მოიცა, დამელოდე. მოიცადე ერთი წუთით, შეხედე, პატარა ლომია. ხომ გაიზრდება? დავიტოვოთ რა. აუქთ ხო, დავიტოვოთ. დედას გეფიცები, ყოველ დღე გავასეირნებ, თუ სადმე დააფსა მე თვითონ ავწმენდ. ძვლებიანად გადაკლაპავს. შენ ხომ შეგჭამს და მე კბილის საჩიჩქნად გამომიყენებს. ერთ დღეს როცა დიდი და ძლიერი გახდება, უკვე ჩვენიანი იქნება. მოიცადე. მართლა ჩვენიანი თუ იქნება? მოვიფიქრე. მოკლედ ამ ფაფარაშლილს თუ დავუმეგობრდებით, შეიძლება მერე მართლა გამოგვადგეს. შეიძლება დავიტოვოთ. რა თქმა უნდა დავიტოვებთ. აუ რა მაგარია. ყოველთვის ყველაფერს გვიან რატომ ხვდები? დავიტოვებთ და ფრედს დავარქმევთ. თქვენ ვინ ხართ? ის, ვინც სიკვდილს გადაგარჩინა. ზუსტად. შენ გამო გაავებულ სვავებს ვებრძოლეთ. მთელი გუნდი იყო. თან უზარმაზარი. გამარჯობა, მე პუმბა ვარ. ეს კი ტიმონია. უკვე გითხარი რომ გადაგარჩინეთ. მაგას არ აქვს მნიშვნელობა. რა უგულო ვინმეა, მნიშვნელობა არ აქვსო. ახლა მართლა არ მაქვს მაგის ნერვები რა. მამის პრობლემებზე კი არა, ჩემსაზე არ ნერვიულობ. ხომ შეგვიძლია დავეხმაროთ? ჩვენი რა მიდის? აბა? როგორ მოხვდი ამ უდაბნოში? საშინელება ჩავიდინე. ამაზე ლაპარაკი არ მინდა. მისმინე პატარა. შეცდომას ყველა უშვებთ. იქნებ რამე დაგეხმაროთ. რა იტყვი? წარსულის შეცვლა შეგიძლიათ? ეგ ცოტა რთული თხოვნაა. ხო, გაგვიჭირდება. სიმართლე რომ გითხრა? არ გამოგვივა. რაც უკვე მოხდა, იმას ვეღარ შეცვლი. ხო, ვეღარ შეცვლი. მაგრამ იცი რისი შეცვლა შეგიძლია? მომავლის. მაგაში მხეცები ვართ. პროფესიონალები. როგორ უნდა შეცვალო ის, რაც ჯერ არ მომხდარა? იმისთვის რომ მომავალი შეცვალო, წარსული უკან უნდა დატოვო. რაც შეიძლება უკან. მისმინე. ცუდი რამეები ხდება და მაგას ვერაფერს უშველი, ასეა? ასეა. არასწორია. როცა სამყარო ზურგს გაქცევს, შენც ზურგი უნდა შეაქციო. და მხოლოდ წინ უნდა იყურო. ყველაფერს მსუბუქად უნდა შეხედო. მე სხვანაირად მასწავლეს. მგონი ახალი გაკვეთილი გჭირდება. ჩემთან ერთად გაიმეორე. აკუნა მატატა. რა? აკუნა მატატა. აკუნა მატატა. ხალხს უკეთესი რეაქცია აქვთ ხოლმე ამას რომ ამბობთ, მაგრამ კარგი მოიცა, თავიდან გაიმეორე რა. აბა ზოგიერთები პირდაპირ ტაშ გვიკრავენ ხოლმე. არ იდარდოს ნიშნავს. ერთი, კარგი მაცადე. კარგი, ორს მე ვიტყვი. მე ვიზამ რა. მე მინდა დავითვალო. მოდი ერთად დავითვალოთ. ო, კარგი აზრია. მიდი. ერთი და ორი და აკუნა მატატა. What a wonderful phrase! Hakuna Matata. It ain't no passing craze. It means no worries for the rest of your days. It's our problem-free philosophy. Hakuna Matata. აკუნა მატატა? ხო, ეს ჩვენი დევიზია. დევიზი რა არის? რა მნიშვნელობა აქვს? მთავარია რომ არ იდარდო. ზუსტად. ეგაა. ეს ორი სიტყვა ყველა ჩვენს პრობლემას მოაგვარებს. მართალია, აი მაგალითად პუმბას შეხედე. გითხრა რა მოუვიდა? Was a young warthog. When I was a young warthog. როგორ ხარ? ცოტა ემოციური ისტორიაა..